აღმოსავლეთ პარტნიორობის სამოქალაქო საზოგადოების ფორუმის ადამ კიროგომისის წევრების შეფასებით 27 ოქტომბრის არჩევნები იყო თავისუფალი, გამჭვირვალე და დემოკრატიული, რომელიც ქართველი ხალხის ნებას ასახავდა. მედია ცენტრში გამართულ შემაჯამებულ პრესკონფერენციაზე ფორუმის წევრებმა მონიტორინგის ანგარიში წარმოადგინეს, რომელიც საქართველოს ხელისუფლებისთვის რეკომენდაციებს მოიცავდა. Moreover, the cars. Cire dargoebs khonda adgili garkveul tsilat sheizguda chveni rogorc damkvirobelta uplebebi ors archevnoubanze komisiis tsevreba neba ar dagvtes kvenakha tu sadinakheboda biuletinebi da mnishnelovani dokumentebi aseve kandidatebis tsarmomadgenlebisa da politikuri partiebis kutnili avtomankhanebi komisiis tsevrebis mier gamoqenebuli ikna rata saxtshis tsveodnen im amomrchevlobs romlebsats ar sheezgot ubnebze misva არჩევნების პროცესში სამოქალაქო საზოგადოება ძალზედ აქტიურად იყო ჩართული. პოლიტიკური პარტიებიც პასუხისმგებლობით ეკიდებოდნენ თავიანთ როლს. არ ცდილობდნენ მოეხვეჭათ პოლიტიკური კაპიტალი სხვადასხვა შემთხვევების ხარჯზე. ძალზედ დადებითი შთაბეჭდილება მოახდინა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობამ. ვისურვებდი, ეს აქტიურობა სამომავლოდაც გაგრძელებულიყოს სახელმწიფო სტრუქტურებისა და სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. მიუხედავად მცირე დარღვევებისა, 27 ოქტომბრის არჩევნები წარმოადგენდა წინ გადადგმულ ნაბიჯს საქართველოს დემოკრატიულ წინსვლაში.